რომ დაძაბული პოლიტიკური პროცესები ხელს უშლის ქვეყნის ინვესტორების დაინტერესებას, ამაზე ამახვილებს ყურადღებას ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს აღმასრულებელი დირექტორიც. Როგორც გიორგი კაჭარავა ამბობს, ინვესტორი მხოლოდ საგადასახადო შეღავათებიდან გამომდინარე არ იღებს გადაწყვეტილებას, ჩადოს თუ არა ფული ამ თუ იმ ქვეყანაში. აუცილებელია სასამართლოს დამოუკიდებლობა, აუცილებელია თანაბარი მოპყრობა ყველა ინვესტორის მიმართ და არ უნდა იყოს შერჩევითი პრივილეგირებული ბიზნესმენები საქართველოში. ამის დრო უნდა დამთავრდეს, ყველა უნდა ჩადგეს თანაბარ პირობებში და ეს იქნება ერთ-ერთი საუკეთესო გამოსავალი, როგორც არსებული ინვესტორების ხელშეწყობის, ასევე ახლების მოზიდვის კუთხით. Potenciuri investori ro shekhedavs rogori moqroba ak adgilobre uke gankhortsialbul investitsiebs es avtomaturat generirebas kargenerebebas moaxtens damatebit investitsiebis es aris axioma da fikrob am kutkhit unda imushaos tavrobam da ara fragmentuli gadaqvetilebebit rats dges gvaqs saxes